კვლავ პირდაპირ ეთერში ჩვენ მერის საქმიანობაზე ვსაუბრობთ. დაგვრჩა სულ რამდენიმე წუთი ჩვენი დებატების შესაჯამებლად, უფრო სწორად დასკვნისთვის სიტყვებისთვის და ალეკო, მოდი თქვენგან დავიწყოთ. თქვენი აზრით, რა გაგრძელება იქნება იმ საკადრო ცვლილებებს, რომელიც საკადრო ცვლილებას, რომელიც დღეს უკვე ნახეთ კეთილმოწყობის სამსახურში და სისტემური პრობლემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ ნარმანია ვერ იღებს გადაწყვეტილებებს. რა იქნება შემდეგი ნაბიჯები? ვინ იღებს მაშინ ამ გადაწყვეტილებებს და თუ კი ცვლილებები ამოსალოდნელი, ვინ უნდა შეიცვალოს? ის როგორ არის? ყველა ვართ ხალხის მიერ მოყვანილი, ბიძინა ივანიშვილი სხვათა შორის, და ის რომ გაერიდა პოლიტიკას და სახლში არ ჩაკეტილი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის. ხალხი პირველ რიგში ლანძღავს ბიძინა ივანიშვილს და მის მოყვანილ ხალხს. და თუ სერიოზული ცვლილებები არ იყო და რადიკალური ცვლილებები თუ არ იყო, კინციკრით გამოაგდებენ ნარმანიასაც თავის კაბინეტიდან და ჩვენს მიგვაყოლებენ მთელ საკრებულოს და გამოგურეკავენ იქიდან, იმიტომ რომ კიდე 9 წელი და კიდე 59 წელი არავინ აფს ლოდინს არ დაიწყებს. რამდენიმე თვე ვერ გძნობთ ამას, ხალხი როგორი გაღიზიანებულია. რამდენიმე თვე თუ ეს უთავბოლობა გაგძელდა თბილისში რაც არის, გამოყრიან სათითაოდ კაბინეტებიდან. მეც და დანარჩენ ჩვენ კოლეგებსაც საკრებულოში, იმიტომ რომ საკრებულო ძალიან აცდენილია დღეს ახლა ნარმანიას ვლაპარაკობდა. საკრებულო აი არხეინი დღის წესრიგით მიდის, ვითომ ყველაფერი კარგა და აცხადებს ლიტერატურულ კონკურსებს, რაღაცებს აკეთებს, ნუ საოცრებებს. იმ დროს როცა სიტი პარკზე ერთი ხდომა არ გვაქვს ჩატარებული. სიტი პარკ ტრანსპორტის პრობლემებზე ერთი ხდომა არ გვაქვს ჩატარებული. ავარიულ კორპორაციაში. პანორამა თბილისის ვიცით, რომ აი პატარა ბავში რომ აიხირებს, რომ გინდა თუ არა მინდა ეს სათამაშო, აი ესეთი აღირება არის ბიძინა ივანიშვილის. და საკრებულო მაისხლი და მარტო ზონა შეუცვალა, აი კანონი არის შეცვლილი და ეკონომიკის სამინისტროში მიდის განხილვა. თუ ასე გაგრძელდა ხალხის იგნორირება, თუ ასე გაგრძელდა ქალაქის ესე გაუბედურება, როგორც ახლა მიდის, ხალხი გამოგურეკავს სათითაოდ. და როგორ იწლება რაღაცეები, ცით ხალხი, რომლებიც ნაციონალების წინააღმდეგ იყვნენ გააფთრებულები, აგერ პეკინის 23-ში. არ აინტერესებთ იმ ხალხმა მითხრეს, რომ მე გვერდზე მედგან ნიკამელია, სულაც არ მსიამოვნებდა ნაციონალებთან დგომა, არა, როგორც მე დამიძახეს, ისე დაუძახეს. მან და თქვენს რომ ჩემთვის აბსოლუტურად უნერთია. იმ ხალხმა მითხრა, რომ მე აქო ვინმე მხარში დამიდგესო და აქ საბავშვო ბაღი არ დაანგრიონ და ხეები არ მოჭრა და კორპუსი არ აშენონ, ნიკამელია, კი არა, სააკაშვილი ჩამოვიდეს თუნდა დაგეს. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, ამას ვერ ძნობს ოცნება და ეს არის სერიოზული პრობლემა. ვარაუდობთ თქვენც ა თუ ასე გაგრძელდა, კი როგორ არ ვარაუდობ, ვარაუდობდა ნამდვილად ასე უნდა იმოქმედოს საზოგადოებამ, იმიტომ რომ თუ დანაპირები არ სრულდება, თუ არ მოქმედებ ხელისუფლება, თუ ეს არ აისახება ჩვენი ქალაქისა და თვითეული ჩვენი მაცხოვრებლის კეთილდღეობაზე, რატომ უნდა იყოს მაშინ ხელისუფლება? ხელისუფლებაში უნდა წავიდეს, თუნებით არ მიდის, მაშინ რა თქმა უნდა ხალხი ასე იმოქმედებს და იცით რაში არის საქმე? აი ახლა ამ პანორამა თბილისთან და კავშირები კიდე რაღაცა სხვა საკითხები არის, რომელზედაც აი ალიკო მაგალითად ასე ახსენებს, რომ ერთი კაცი არის გადამწყვეტი და ეს არის მისი ახირება. მე მიმაჩნია, რომ ძირითადად ასეთ პირობებს ქმნის გარემოცვა. იგივე პანორამა თბილისზე, როგორი ვნებათა ღელვა იყო და დღესაც არის. ხო შეიძლება გააგებინოთ, აუხსნათ, რატო გეშინიათ ხალხო ყველაფრის? აუხსენით ადამიანს, რომ არის აზრთა საწინააღმდეგო მოსაზრებები. რატომ უნდა აჩქარდეთ? ხო შეიძლება ყველაფერი იყოს გააზრებული. ამას წინა სხვათაშორის ერთ-ერთმა ოცნების წარმომადგენელმა პანორამა თბილისთან დაკავშირებით თქვა, იქო არაფერიო, ნუ ეხა ისეთი დიდი რაღაცა უნდა გაკეთდეს, იმხელა ინვესტიციაო და სულ 70-მდე ხეზე არის ლაპარაკიო. ეგეც არ ესმის ხალხს, რაზია ლაპარაკი? რა პროტესტი არის? ესეც კი არ აქვს გაგებული მართლა საოცრებაა. ჩვენ ბევრი დრო არ გვაქვს ბატონ ტრისთან, თქვენ მოგცემ სიტყვას და ბოლოს ბატონ ჯაფას. მაინც ალეკოს თემთან პრობლემას დაუბრუნდები. მე ვფიქრობ, რომ ნარმანია სწორედაც რომ ღებულობს გადაწყვეტილებებს და თუნდაც ბოლო პერიოდში მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ იგივე ჩვენი ვიცემერი ლაშა აბაშიძეა, ჩემის აზრით ძალიან დადებითი იქნება და ეს რაცა ალეკომ თქვა, რომ განწყობები ძალიან სწრაფად იცვლება, თქვენც ბუნებრივია ხვდებით ადამიანებს, გძნობთ ამ ყველაფერს? ბუნებრივია იგივე მხარდაჭერა და იგივე ენთუზიაზმი არ არის ოცნების მიმართ, რაც იყო თუნდაც 2012 წელში და თუნდაც 2013 წელში. მიზეზი რა არის ამის თქვენი აზრით? ეს ყოველთვის ხდება, რომ მართველი ძალა მეტნაკლებად კარგავს ამორჩეველთა ნაწილს და ზოგჯერ რეიტინგსაც. ნუ აქ მიზეზები შეიძლება
ბევრი იყოს, მათ შორის ის რაც შეიძლება იყოს ორი ძირითადი მიზეზი. ან სწრაფი რეფორმები, რომელიც ბევრ ადამიანს შეიძლება უკმაყოფილოს ტოვებდეს, ან რეფორმების საერთოდ არ არსებობა, რომელიც ასევე ყველას უკმაყოფილოს ტოვებს. ამ შემთხვევაში ალბათ მაინც არის ის, რომ ბოლომდე შეთანხმებული სამსახურებს აღმასრულებელ ხელისუფლების ბოლომდე შეთანხმებული მუშაობას ვერ ხედავს სამწუხაროდ მოსახლეობა და ალბათ ეს არის პრობლემა, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ იგივე თუნდაც ეს სიტუაცია ქალაქის მასშტაბით აი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. ანუ გამორეკვა კაბინეტებიდან, როგორც ამბობთ თქვენი ოპონენტი. ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა მაღლა ნათქვამია, მაგრამ თუ რა თქმა უნდა არ ვიმუშავეთ არც ჩვენ და არც მერია, მაშინ ნამდვილად არის. ბატონ ჯაბა, თქვენ უნდა დავასრულოთ. უპირველეს ყოვლისა, თქვენი გადაცემა რა ნიუსითაც ანონსითაც დაიწყო, იმას დაუბრუნდები, რომ მეორე თემა, რომელიც იყო ბიუჯეტ და აუდიტის დასკვნა, ამასთან დაკავშირებით არ თქმულა არც ერთი სიტყვა, აქ იყო მოყვანილი 2012-13-14 წლის მონაცემები და მე მინდა ამაზე აქცენტი გავამახვილო, რომ თითქოს 2014 წელს უკვე ყველაზე მეტი დახარჯული თანხა საკრებულოს პრემიების და დანამატების და ასე ვთქვათ მიულინებების სახით, მე მინდა საზოგადოებას თუ შეიძლება დავამთავრებ რა. ანუ ჩვენ უბრალდებოდა თქო ეს ყველაფერი, ჩვენ მე შემიძლია უთხრა მაყურებელს, რომ წლის განმავლობაში 2014 წელს ლაპარაკი გაცემული საპრემიო თანხის 90% 2014 წლის 6 თვეში იყო გაცემული. ისე ჯაბა იმ წინა 6 თვეში საკრებულოს უმრავლესობა რომელი მითი იყო პოლიტიკური ორგანიზაციით წარმოდგენილი? ну амасан დაკავშირებით არ შეიძლება ქალბატონთან თამარი ხა არა ხო მიცი ვაგონ პასუხი მე და თქვენ ის იყო წინა საკრებულო ჩამოსახულება შეიძლება დავამთავროთ ჩვენი საკრებულოს მოსვლის დღიდანვე ჩვენ მივიღეთ დადგენილება ბატონი ალეკოს დამეთანხმება და ბატონი ტრისტანის და მე მგონი ერთობლივი ძალისხმევით მივიღეთ ქალბატონი თამარიც და მე თანხმებით და იქ მივაყოლეთ მეორე დადგენილება შეიძლება დავამთავროთ დადგენილება რომ ყველა თანამდებობის პირს აიგზავნოს პრემია და არც დეპუტატი დღეს არ იღებს პრემიას დანამატები 2014 წლის დეპუტატები არ იღებენ 2014 წლის მონაცემები დანამატებს არ იღებენ რომელ დანამატებს ბატონო ჯაბა რომელ დანამატებს აუდიტის მონაცემები სწორედ ამაზე ვაკეთებ კომისიაში გაწეული მუშაობა ბატონო ჯაბა თუ რომელ დანამატებს აუდიტის ხელმძღვანელები კომისიის ხელმძღვანელები დანამატებს უგებს მოდი ჩვენ ხელი მიგვიწევთ 60% ბატონო ჯაბა ხელი მიგვიწევა აუდიტის დასკვნაზე ხო 2014 წლის. სადაც ლაპარაკია, რომ პრემიებსა და დანამატებზე 2014 წელს გაიცა 4 მილიონ ლარზე მეტი. დიახ. ეს თქვენი აზრით მოქალაქეებზე უარყოფით და ხშირ შემთხვევაში ძალიან უარყოფით. ეს პირველ რიგში თუ ლათვეში? არა, მთლიან წელზე გეუბნებით და პირველ ეს ის მონაცემია, ხალხო, პირველი 6 თვეც ოცნების უმრავლესობა. პირველი 8 თვე არის ძველი საკრებულო. მოდი ამაზე. ძველი საკრებულო და რამდენი ოცნება უმრავლესობა? ძველი საკრებულოა, რომლის დეპუტატებსაც და შეხიაშვილი დღესაც თანამდებობის პირია. და აღებული 60000 ლარი თითო ადამიანს დანამატის სახით დააყოლა. ჩვენ საკრებულოში არის თუ არა იქიდან რამდენიმე დეპუტატი? ნაწილი კი არის, რა თქმა უნდა. ეს არის ძველი საკრებულოს და ძველი ასე ვთქვათ ხელისუფლების პოლიტიკის ნაწილი. დღეს საკრებულოში დანამატების საკითხი მოგვარებულია. დღეს საკრებულოში დანამატების საკითხი არ არსებობს, თითოეულ ჩვენთანაც არ გვეხება, მე პირადად გეუბნები. საკრებულოს აპარატის უფროსმა და მისმა მოადგილემ აგვისტოში ორჯერ აიღეს პრემია. თვის დასაწყისშიც აიღეს პრემია. თვის ბოლოს რა არა იგივე და სამთაში 21000 ლარი აიღეს. არა ბატონო, რა არა ბატონო. მოდი ბატონ ტრისას ვათქვევინო, მოდი და მოგცემ შემდეგ შესაძლებლობა. ნამდვილად არ არის ეს სწორი ინფორმაცია, რომ არის სწორი დოკუმენტები დაჩვენო. ერთი ხელფასი აიღეს საკრებულოს აპარატის უფროსმა და აპარატის უფროსმა. ხელფასიც აიღეს, დანამატიც აიღეს და პრემია ორჯერ გამოიწერეს. არა ბატონო, ეს განმალო რა არის, იმას კი ჰაერზე კი არ გიყვება. არა არა, ჩავხედოთ, ეგ ნამდვილად არ არის მასე, იმიტომ რომ მე ნახე ლაპარაკი. პრემია რა შემთხვევაში უნდა იყოს ადამიანის ანონი? სწორედ ამის თქმა მინდა, რომ პრემია აპარატის უფროსმა და მისმა მოადგილემ კონკრეტულად თუ გნებავთ ამ ორ ადამიანზე ვილაპარაკოთ, იმიტომ აიღეს, რომ ნამდვილად მუშაობდნენ ისინი და გახსოვთ ხალხს. ორჯერ აიღეს თვეში. აგვისტოში ორჯერ აიღეს, აგვისტოში და აგვისტოში და აგვისტოს ბოლოს. თუ შეიძლება მათქმენი აღა აკეთეს ამ ცხინვალი და იბრუნეს თუ სოხუმი? შეიძლება რომ მაშინ მათქმენი. სახში არც მე არ წასულა თელი აგვისტო და ივლისი. ალეკო, მაბატონო რა, თუ შეიძლება მათქმენით. ახსოთ ჩვენ რო საკრებულოში მივედით, როგორი ქაოსი იყო მაშინ ნებისმიერი მიმართულებით, თუნდაც იგივე დოკუმენტაციის მოძრაობის მიმართულებით, ჩატარებების ხდომის. შენ ივრად მუშაობდა აპარატის, ხათა შორის ის
Конкретулат, გვარებიც რო გაჟღერდა ამ ქალბატონების ნამდვილად არ გეთანხმები. შენობაში და განაგზობენ მუშაობას. ამ ადამიანებს აქვს ხელფასი და კანონით ეკუთვნის დანამატები, როდესაც ჩვეულებრივ სამუშაოდ დრო, რომელიც განსაზღვრულია 10 საათიდან 6 საათამდე, ისინი ზოგჯერ ღამის პირველზე და 2 საათზე მიდიან საკუთარ სახლებში. ეს ადამიანები მუშაობენ განუწყვეტლივ. და არ ვიცი, გაიზიარებს თუ არა ჩემს ას, მაგალითად, როდესაც პრემიის შესახებ ესმის მოქალაქეს, ის ამას აღიქوام შემდეგნაირად, რომ რაღაც ისეთი გააკეთეს საკრებულოში, კარგი საქმეები, რის სანაცვლოდ თუ ძალიან გავამართლებ ასეა. მე ხომ ეკუთვნის ბოლოს რა, თუ შეიძლება დავამთავრებ რა. ბატონი ალეკოც, ქალბატონი თამარიც, ბატონი ტრისტანიც, საზოგადოებაც აბსოლუტურად ყველა დამეთანხმება და ერთი კაცი არ მეყოლება ოპონენტი 2014 წელს 800,000 ლარი თბილისის საკრებულო, მუნიციპალიტეტის საკრებულო დააბრუნა უკან ბიუჯეტში აუცილებელი თანხა. ეს ის თანხა იყო, რითაც შევამცირეთ საწვავები, პრემიები თითოეულმა ჩვენთანგანმა. ბატონ ალეკოს დამარცხება. ის საწვავზე და მანქანაზე რამდენი გეხვეწეთ, ალეკოს და ჩვენს? არ გეხვეწეთ. არც ერთი ლიტრა საწვავი არ გვაქვს აღებული საკრებულოში, არც პრემია გვაქვს აღებული ბატონმა და ალეკოს და ყველა დეპუტატს, ვინც არის თანამდებობაში. საწვავი არ გვაქვს აღებული. გვაქვს მე და თქვენ საწვავი. მე მანქანაც არ მყავს და არც მჭირდება და ვისაც ყო ტონობით არ დაგაჭირდება. არ აღებული მაქვს საწვავი? არა, მაგრამ ვისაც ყო 35 მანქანა ტონები, ტონობით თანამდებობის პირს მაღაზო თანხდებით კი ბატონო. რატომ უნდა ყავდეს თანამდებობის პირს მანქანები? არც ერთი ლიტრა საწვავი არ აქვს აღებული. ჩვენ ვიღეთ ევასთან დაკავშირებით დადგენილებას. რამდენი თანამდებობის პირი ყავს ეგეცათ თქვით რა. სწორედ ეს 800,000 ლარი იქნა ის დანაზოგი წინა წელს, ეკონომიკური დანაზოგი იქნა უკან ბიუჯეტში დაბრუნებული. მოდი ამასთან დაკავშირებით კამათ დავამთავროთ. დაინტერესების შემთხვევაში მიმართოთ საინფორმაციო ცენტრ საკრებულოში, ამოვიღოთ ყველა ეს საბუთი და მე თქვენ გეუბნებით რომ დავამტკიცებთ საზოგადოებაში. ჩვენ შეორჯეთ ბანკის მიღებაზე, ამაზე გააჩვენ ინფორმაცია. არა, არა, ამასთან დაკავშირებით ნამდვილად არ დავინტერესდები ამასთან დაკავშირებით. გასაგებია. მოდი, თუნდაც დავასრულოთ ჩვენი საუბარი, ამოიწურა ჩვენ რა. რასე, რასაერთოდ, რაზე? ყველაზე მაგარად ახსოვო, ბატონო ვახტანგ რა. მე მგონი ყველა ფაქტი იმასა და საზოგადოებას ვეუბნებით ამას და ვპირდები ამას, რომ საქართველოში დღეს დამთავრებულია ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიღება. თბილისის მერიაში, სხვადასხვა სამინისტროებით, საკრებულოში და აბსოლუტურად ყველა. ყველა პროცესი მიმდინარეობს ჯანსაღა და გამჭვირვალედ. ყველა ჩვენთანაც ბატონ ალეკოს ნებისმიერ მოქალაქეს განსხვავებულად რანგისა შეუულია ყველა პროცესის საქმის კურსში ყოფნა ნებისმიერ საჯარო სამსახურში თუ რა ხდება ამ თოიმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უშუალოდ მოქალაქეს და მის მომავალს ეხება. მადლობ, ჩვენი გაცემა დასრულებულია.